ავარიაში თუ მოხვედრილხართ? აი ეს აქ მაქვს ძალიან დიდი ჭრილობა და გაყერილი. აი ეს იყო აი აქ. უი, რას ამბობ? აი ეს ახეული ახალ წელს მოვდიოდით მე და ჩემი შვილი და ჩემი ტრისტანი დედას ახალი წელი მიულოცეთ და ესე იგი შუქნიშანთან დგავართ, ველოდე და გაგვევლო და უკნიდან ნასვამი ახალგაზრდა ბიჭები და მე უკან ვიჯექი და ტრისტანის იქ მოვხვდი პედალზე. აი ის რომ მესროლა და აი იქ იყო ჩემი სისხლები, კი ბატონო, მერე ანუ დაგჭირდათ გაკერვა, ხო, ცხვირის როგორც მივხვდი? გაკერვა არ ქვია, აი აქ მქონდა და ეხლა ექიმები ხო იცით მაგ დროს კოსმეტი სად არის და ერთი ყასაბივით ესე რომ შემიკერა და მეორე დღეს მეორე ოპერაცია დამჭირდა და ასე შემდეგ დიდი ტკივილით, კი, ცხვირი ძალიან ცუდ მდგომარეობაში მქონდა.